მე მინდა ჩემი ერთი წუთი დაუთმო თემას ცეკვა, ცეკვა როგორც მკურნალი და ურთიერთობა. სამწუხაროდ დღეს ქუჩაში იშვიათად გვხვდება მომღიმარი სახეები. მორალურად ჩაფიქრებული და მოწყენილი მზერით გვეგებება. ზოგადად განწყობა გადამდებია, როდესაც სისტემატურად მსგავს გარემოში გვიწევს ტრიალი. გასაგებია უამრავი საზრუნავისა და სატკივარის ფონზე ძნელია რომ გაიღიმო, მაგრამ არც ღირს თუ ეს ღიმილი ყალბად გამოიყურება. მინდა გაგიზიაროთ გამოსავალი. ეს არის ცეკვა. ძველი ინდოელები ამბობენ, რომ ცეკვა თავად ცხოვრებაა. მას ისე როგორც არაფერს შეუძლია, სასიცოცხლო ენერგიით აგავსოთ და ფერები შემატოთ თქვენს ცხოვრებას. ცეკვა არ არის მხოლოდ ფიზიკური დატვირთვა ან გარკვეული ლამაზილეთების კრებული. ცეკვა არის ადამიანებს შორის ნდობა, ურთიერთობა, დიალოგი. ცეკვა არის თავისუფლების შეგრძნება. ცეკვისას მიღებული პოზიტივი საშუალებას გვაძლევს ყველანაირ პრობლემას გაცილებით მარტივად შევხედოთ და ნერვიულობის სანაცვლოდ გამოსავალი ვიპოვოთ. ვისურვებთ და ეცეკვებოდეს სრულიად საქართველოს. პირდაპირ და გაატანეთ იმ მნიშვნელობით. იცეკვეთ და შეიგრძენით თავისუფლება.